Batumis centrshi vart, Gorgaslis 150 numerši da karis chinuri samzareulo Pink Dragoni. Romel zilita dat gatana ze mushaobs agere lodeba kurieri romelits tsaigebs am kerdzebs chinur kerdzebs misamartebze danishnulebis adgilas ai ras tsaigebs modit ekhla gavigot ukve madonastan ertat ziritadat deliverze mushaobt kho gatanaze tumtsa akats kho shemizlia kerdzebi ro davagemovno srulis mikhedvit akats shemizlia aris adgili საკმაოდ ცენტრალურ უბანშია და როგორც იცით აზიური სამზარეულო ბევრისთვის ძალიან საყვარელია და მათ შორის ჩემთვის აი უნდა გამოგიტყდეთ ჩემთვის აი ორგანოლეპტიკურად ძალიან ჯდება ძალიან მიყვარს ძალიან მომწონს და სურსე და აი ესეთ რაღაცეებზე გიჟდები სამზარეულო სიდიდიდანაც ჩანს რომ ობიექტი კარგად მუშაობს მაგრამ აი უვნებლობის პარამეტრები ერთად შევამოწმოთ ხოვნა მაგ ზედმეტი რაც არის სამზარეულო და გაიტანოთ იმიტომ რომ სამზარეულოში მარტო სამზარეულოს ნივთები უნდა იყოს ჭუჭყის დაგროვების რისკი მინიმუმამდე რომ დავიყვანოთ აქაც სოუსებია ხო ეს ყველაფერი გამზადებულია სოუსები ალბათ ატრიასთვის ხო ატრია სოუსებია და სხვადასხვა სოუსებში სხვადასხვანაირად არის შეკმაზული აქ არის ხო გამწოვის ჩამთვალი და ძალიან ცუდ მდგომარეობაშია და რას ხშირად იწმინდება გამწოვი აი ნახეთ, აქაც უკვე წვეთაა დაწყებული და აი აქაც უკვე საკმაოდ ესეთ ცუდ მდგომარეობაშია და ყოველდღე თუ იწმინდება, აი აქაც ჩანს, რომ ჩამოგვენთა მიმდინარეობს და აი ისვრება. ნახეთ, და ძალიან დიდი თხოვნა მაქვს გამწოვის სათანადო ცუფთად იქონიეთ, იმიტომ რომ გამწოვი არის ერთადერთი ძირითადი დამაბინძურებელი და გამწოვი პირველ რიგში უნდა იყოს მოწესრიგებული. დიდი რაოდენობით ზეცემ მზადდება აზიური სამზარეულო და გამწოვს მეტი ყურადღება ჭირდება და მეტი ხშირი დასუფთავება. მაცივრებში არის მოხარშული ატრიები გამზადებული, ულუფებად გადანაწილებულია უკვე აი ნახეთ ატრია და შემდეგ უკვე შეკმაზვა ხდება და უკვე უშუალოდ მომხარებელთან გაგზავნა. მაცივარი აშკარად სამწუხაროდ ქვევით დასასუფთავებელია, ნახეთ, ეს რა არის? კვერცხი არის, თავზე უნდა დაახუროთ აუცილებლად. ნახეთ, აი უკან მაცივარი რა მდგომარეობაშია, შეხედეთ. და არაფერ შეიძლება პროდუქცია სამწუხაროდ სათანადო შენახული არ არის. მე შევათვალიერებ ამ პატარა დარბას, ეს არის რა თქმა უნდა ჩინეთის სიმბოლიკა, აი ეს ფარნები და აი ესეთი წითელი ყვავილები, აი რა გითხრათ, სულ ორი მაგიდაა. Stumrebi gagvekcnen. Ძალიან ძალიან უბრალო, უფრო ჯიხურია ვიდრე კაფე, იმიტომ რომ როგორც თვითონ ამბობენ, ანუ პერსონალი და მენეჯერი გატანაზე მუშაობენ და შესაბამისად აქ სტუმრები იშვიათად შემოდიან, თუმცა შემოდიან. აი, აქედანაც ვხედავ, სამზარეულოში ახლა მადონა მუშაობს, მაგრამ აქედანაც ვხედავ, ნახეთ, შესასვლელში დევს ფეხსაცმელი. აი, ნახეთ რამდენი რაღაცა ნახმარი ტილოები, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, ყველაფერია. მოკლედ არ არის სახარბიელო სიტუაცია, აი ეს რა არის, აი ეს რა არის, აი ეს მუყაოა თუ რაც არის, აი აპრეხილი. სირცხვილი ვარდისფერ დრაკონს. Pink Dragon სირცხვილი რო აი ესეთი ობიექტია, აქ საერთოდ არ არის არაფერი, ეტყობა იყო და მოიჭრა, თუ საწავიდა არ ვიცი, ღია სივრცეა. Ai ragit hrat. S-a cumpărat Sevdiani Suratia, Gorgasris, Asormus dat, numerși. Așteptați, ochtă, bitchaltet, vani, mamecit, vani, de modul tău, este mațivari, orozirevuli, mațivari, davat, valierot, s-a dat să-i nahet, sruli, antisanitaria, samt, suharot, ai șehedet, am gomare obașia, iat, aketi nahet, da, ai mațivari, s-a artom, gomare obat, continui și apaset. Kulerit, ca să subtau ebelia, ai ucanam hare, se haverșe, vehe, bitchaltet, vani, armi, etia, magram, აი მაცივრის მდგომარეობა სამწუხაროდ საკმაოდ ესე არასახარბიელო მდგომარეობაშია. მოდით აი ეს გავხსნათ. 12.02 თებერვალი აწერია. 12 სტიკერი აქვს, მაგრამ 12-ში დამზადებული რო იყოს ეს იქნება გაფუჭებული. Ну, а сисуптаовес რაც ეხება სამწუხაროდ სუფთად არ არის ნამდვილად, მაგრამ აი ესეთი ძველი არ არის როგორც ეტიკეტი გვეუბნება. ფომი გაქვს გამზადებული და ზევით აი შეხედეთ რა მდგომარეობა, შეხედეთ რა მდგომარეობა, სარკმელი აი როგორი ჭუჭყიანი არის და აქ პირდაპირ ღია პროცესი მიმდინარეობს. საერთოდ ყველაფერი დასალაგებელია, აი შეხედეთ იატაკი რა მდგომარეობაშია.
ai nahet tweet-ul ăla perinam de gomareu bașia, ai tot da subtaue bulici urceli, mare da subtaue bastan de caușirebit, mi-e pirada țalian dit kithuis nișnep stau suamdi, esari zustat, rode sa ce-i sa obrup traima leba lama svitrine bisucan, uri, orțhobile bida, nu esi sari. Vai mi ai verți armoidgen, ai sari macaroni, ai verți armoidgen, tu ți-a gaciuenet, ai șehedet rabinzurie, ai șehedet rogorizetiani, da binzurie cu alapri, ai mindarok argat naht, ai sucola halia, sucola, ai sari mesașinelia gamet epa, helebi cu alapri, absolut ratit epeba, a cat srule coșmari, ne zbuiți producte, ai cantau se buli rogoraris, tab de hurul, rat o aragapt. Ai satana de tolaferi, ai salke, gan salke, ave buli, rațari, ai sunda, ai ospalaferi, au țileb, la ce putuli, mehelit, vera pe sfârșeve hebi, heltat manic, ide ver momitanez, arak nebi, nahet, ai arak nebi, ase cuit sa dirot, arak anes, vipovit, nahet, raudeno. Ase cuit sa dirot, arak nebi, vipovit, imitoru, act, arak anes, care și arana era tașile, bar, rame, ios, imitoru, iseti, sibinzuria, imitoru, talia, sip. Chiar tu e care de bătut colapere, e mi-te rezultat vițodiro, ai anit bucurzinobdiro, ai ac ragați seti surprize bine meloda romelit miugrebeli, ai ac ce chede tai colapere rogor tip tip epsi mașit al șit ali camodis, da ai ce chede polist ilo să direct chema sai tot caugebaria, ai ce chede nijarepși ciaui chedot struliant sanitaria da culis am revimt comare obada, ai magidist ilo e bine chet, ai magidist ilo tari da ai nachet ramt comare obașe da, rudes at zvel pir sa hot camoi cheneben. Ilot, ce-mi tis ai amazemet i sazi zgruba araperi arari. Da, ai ac și s-a stul și ai nu ac samosi, da, persat smele bisese de binzuri roara, ga sa coiria, elementar luat, heltat manic, chiver momat odes. Cuhvar, este i sașinel de sambrțhui în obiecte, patumis șuagul și arunda i-hos.